Salami. დაგვინებით, მაგრამ მაინც ეთერში არის გადაცემა ზუმიერი ჯაფარა, სამსაათზე უნდა გავსულიყავით, მაგრამ რაღაცა რიგი მიზეზების გამო ჩემგან დამოუკიდებელი, თავზე არ დავიბრალებ, 4-ზე შემოვედით, დაახლოებით. და ერთ საათში უნდა დავამთავროთ ყველა შემთხვევაში, იმიტომ რომ მე რაღაც საკვაკ ქორწილია, რომელიც როგორც გირჩის პარტიული ღონისძიება ეგრე უნდა ჩავატაროთ და ამიტომ რაღაც გასაქცევი ვარ, მაგრამ ძალიან ბევრი კითხვები მაქვს დაგროვებული მის გამო, რომ მათ შორის ზუმიერი არ ქონია, ძალიან დიდი ხანია უამრავი კითხვები დაგრო და მათ შორის დღეს რო დაუპოსტერო, დღეს იქნებოდა ეს გადაცემა, მარტო იმის ქვემოთ იყო ცოტა ხნის წინ სადღაც 25 კითხვა და შეუძლებელი ამ კითხვებზე პასუხის გაცემა მოვასწრო, ამიტომ ძველი კითხვები რაც მაქვს შეგროვებული იმ კითხვები დავიწყებ, შეიძლება ცოტა აცდენილი იყოს რაღაცა, იმიტომ რომ რაღაცა პოლიტიკური რეალობა შეიძლება შეიცვალა, რაღაც თემები შეიძლება ისეთი აქტუალური აღარ არის, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში ადამიანები რაღაც კითხვებს საუბრობენ და მინდა ამ კითხვებს უპასუხო. ანუ დღეს რაღაც ძველი კითხვები რაც მაქვს შემოწერილი, ამ კითხვებს უპასუხებ. ესენიც ცოტა არ არის. და რაღაც დრო დავიტოვებ, რომ თვითონ ზუმში ვინ შემოვა, იმ ადამიანებთან გავისაუბრო და რაღაც კითხვები რაც ექნებათ, ალბათ საუბრობთ უფრო აქტუალური დღევანდელ დღესთან, იმებზეც რაღაცები ვისაუბროთ და მე დავითხრეს ვეცდები, რომ ვეცდები რა მომიწევს ადრე დავამთავრო, რომ როგორც გითხარით, რაღაცა ღონისძიება გვაქვს გირჩის ფარგლებში ჩასატარებელი. პირველი კითხვა არის ეგეთი. ავსტრიაში შემოსავლების მიხედვით ისაზღვრება გადასახადები, ანუ ვისაც რამდენი აქვს შემოსავალი, იმის მიხედვით იხდის. მაგალითად, საბავშვო ბაღში შე რომ მიიყვან ბავშვი, უნდა წარადგინო ხელფასისნობა და სიტყვაზე 1700 ევრო. თუ გაქვს ხელფასი, იხდის 60 ევროს და ვიღაცას 1200 რომ აქვს შემოსავალი, იხდის 25 ევროს. ასევე ტრანსპორტი და ზოგადად თერი საგადასახადო სისტემა ასე რომ ჩამოყალიბდა საქართველოში. ეს არ არის გადასახადები, ეს არის საგადასახადო სისტემა, ეს არის რაღაცა ტიპის სერვისები, რომელიც ჯერ კიდე როგორც ჩანს ავსტრიაში სახელმწიფოს აქვს ალბათ მონოპოლიზებული და იმის გამო რომ სახელმწიფოს აქვს მონოპოლიზებული, სახელმწიფოს აქვს შესაძლებლობა რომ რაღაცა დიფერენცირებული პაკეტები შეთავაზოს მოსახლეობის სხვადასხვა ჯგუფებს გამომდინარე იქიდან რა მასშტაბის შემოსავალი აქვს. გრავე ხა ეგეთ სისტემის აწყობა შეიძლება, მე არ გონია რომ აქ სისტემა საქართველოში კარგად ააწყობა, ეგ რო ააწყო უამრავი ხრელები იქნება და კატასტროფულ კორუფციას გამოიწვევს, მაგრამ ზოგადად ეს არის მცდელობა რაღაცნაირად იმისი, რომ რაღაც რასაც ბაზარი თავისით აკეთებს და ყველაზე კარგად აკეთებს ამას თავისუფალი ბაზარი, რაღაცნაირად რეგულირებებით და რაღაცებით იგივე ტიპის ეფექტურობის მიღწევის მცდელობა არის, რაც საბოლოო ჯამში მე არ მომწონს. ანუ ავსტრია ძალიან კარგი ქვეყანაა, ბერჯი ვარ თანამყოფი ეუთოში რომ მუშაობდი, მაშინ წელიწადში მინიმუმ 3-ჯერ 4-ჯერ შეხვდა, 5-ჯერაც მიწევდა ჩასვლა და кай ქვეყანაა და რაც ძალიან მოწესრიგებული და დალაგებული არიან, მაგრამ რავი ხა ჩემთვის არ არის იდეალი. ამიტომ ხო რავი მე მიჩვენია რომ რავი სკოლა იქნება თუ ბაღი იქნება თუ რაც იქნება საბოლოო ჯამში კონკურენციამ გასაზღვროს სად როგორი ფასი იქნება, იმიტომ რომ ეგ არის ერთადერთი სწორი და ყველაზე ეფექტური გზა არსებული რესურსების გადანაწილების. და როგორც არ უნდა ცადო ხელოვნურად მსგავსი ეფექტურობის მიღწევა შეუძლებელია უბრალოდ. ძალიან მიყვრის და არ მომწონს, მეორე კითხვაზე გადავდივარ. ძალიან მიყვრის და არ მომწონს, რომ გირჩი წინასაათში თემებში ოპოზიციასთან არსებობს შეთანხმებას თავდაცვის შეთანხმოს თავდაცვის თემები. რუსეთი და უსაფრთხოება ელეფანტინზე რომ არის და ამის გარდა ყველაფერზე ველაპარაკებით სხვა პარტიებს, რას აპირებს ოპოზიცია თავდაცვაზე ოკუპირებულ ტერიტორიებზე და რუსეთზე არჩევნებში გამარჯვების შემთხვევაში, რა ის რით იქნება ის განსხვავებული კოცური მართლობისგან. რუსეთის საფრთხე ყველაზე უფრო დიდი პრობლემაა დღეს, რომელიც ლობიანი მომიტანეთ. ერთვით ენდორფინის ლობიანი. მადლობა. ენდორფინს უკეთეთ რეკლამას, ამაზე კომუნიკაციის მარეგულირებული კომისია გაგვიხურებს. აუ ამას ცოტა ხანი დავდებ ლობიანს. ხო, მაგრამ მოტანა დააგვიანეს, იმიტომ რომ გლოვოზი აღარ არიან, თვითონ დაიწყეს მოტანა და ამის გამო ძალიან გვიან მოიტანეს. და ვაფშეთ ესეთ ერთის მაგიტომას დავაგვიანეთ, იმიტომ რომ თელი სტაფი ხალხი აქ ელოდებოდა ლობიანს და ელოდებოდნენ რომ 303-ის ნახევრისთვის 303-ები დააქტივა, მაშინ უნდა მოსულიყო და რომელი რა ამას დაგვიანებაც აღარ ქვია. გაი წავიდა, წაიღო ნახევარი ეთერი ენდორფინის ლობიანმა. მაგრამ უნდა მეთქვა. ხო, რუსეთის საფრთხე ყველაზე უფრო დიდი პრობლემაა დღეს, რომელიც ყველა სხვა თემასთან საფრთხეს ყოთემებსაც საფრთხის ქვეშ აყენებს, ამაზე არ ლაპარაკი და ამის წინა პლანზე არ წამოწევა წინასაათში, რომ ჩემი აზრით დიდი შეცდომაა. დამატებით ეს ეხება მონობას, ბთ დასასრულებელია და მონობაზე წერტილი დასასმელი. ერთადერთი რაზეც შეიძლება არ დაგვეთანხმონ პროფესიული არმია. ბიუჯეტის გაორმაგებაზეც მე მგონი რომ სხვა პარტიებთან პრობლემა არ გვექნება. ნატოზე ისედაც ყველა თანხდება. სულ სხვა თემაზე იგივეს ფიქრობ, კანაფის ლეგალიზაციაზე, რომელიც ეკონომიკური პაკეტის ნაწილი უნდა იყოს და ამაზეც რომ არ ველაპარაკებით ოპოზიციურ პარტიებს. კულტივაციაზე მაინც შევითანხმოთ. მე მგონი ვიცი ამის ავტორი ვინც არის. მე მგონი გიორგი სანიკიძეა, ჩემი მეგობარი.
თუ სწორად მახსოვს, მისი დაწერილი უნდა იყოს. აა ესე არ დგას ახლა საკითხი, რომ რაღაც თემებზე არ ველაპარაკებით. აა სიამდე ჩვენ ვეცო, ანუ რაზეც ველაპარაკებით, იმაზეც კი ძალიან რთულია შეთანხმება და ჩვენ სტრატეგია ავირჩიეთ ეგეთი, რომ ვეცადოთ რაღაცა მსხვილ თემებზე დავიწყეთ ლაპარაკი და ამ მსხვილ თემებზე იქნებ შევითანხმოთ. ანუ ეს იყო მართსაჯულება, ეს იყო ეკონომიკა და ეს იყო განათლება, რომ რაღაცა 25 თემა რო აგვეღო, რთული იქნება და ბევრად შეთანხმება. აი რაღაცნაირად ესე რომ შეხედოთ, ეს არის დასაწყისის პროცესი, საწყისი, სასამართლოს უკვე გვაქვს შეთანხმება, მართსაჯულების სხვა ნაწილებზე სუსი, პროკურატურა შესაძლოა ხვალ დილით 11 საათზე ბარემ დავაანონსებ აქ, არ ვიცი აქამდე გაჟონა თუ არა მედიაში. ხვალ 11 საათზე იქნება შინაგან საქმეთა სამინისტროს წინ კახეთის გზატკეცილზე ასევე ოპოზიციური პარტიების ხელმოწერა, ანუ შეთანხმება იქნება რას უშვებით ამ სტრუქტურებს და ნუ ამის მერე გვექნება კიდე ერთი, სადაც ეკონომიკა და განათლება იქნება ერთად და ამის შემდეგ რა ვიცი დარჩენილი არი კიდე თვეზე მეტი, თვე ნახევარი, ну თვე მაინც, იმიტომ რომ მეორე ხელმოწერაოდეს იქნება, არ ვიცი, დრო იმისათვის, რომ სხვა საკითხებზეც ვესაუბროთ მათ. და არანაირი, ანუ არა ჩვენ არა ვარ ჩაკეტილები, რავი, ამ თემებზე შეგვიძლია ლაპარაკი და კიდევ სხვა თემაზე, რომელიც გიჩვენოს საინტერესოა და მათ შორის არც იმ ხრივარო ჩაკეტილო, მაინც და მაინც ყველა პარტიამ უნდა მოგეწეროს ხელი, თუნდაც ვიცი, კანაფის კულტივაციის თემა იქნება თუ თავდაცვის საკითხები და უსაფრთხოების საკითხები, ყველასთან თუ ვერ შეთანხმდებით და რამდენიმე საერთ შეთანხმდებით, რავი, ეგეც შესაძლებელია. მოკლედ, ცდა შეიძლება იმის თქვა მინდა, რომ რაღაცა ისე არ არის, რომ დახურული გვაქვს თემები, უბრალოდ რაღაცა მსხვილი თემები დავიწყეთ, რომელიც ჩავთვალეთ, რომ ყველაზე მსხვილი და თავისი ნიშნობით უფრო ისეთია, ყველაზე მსხვილია. თორე დავით დანარჩენებზე სხვა რაღაცებზეც გავაგზავნებთ ლაპარაკს. აა რა ვფიქრობ მიზანმიმართულ ანტიპუტინურ გადაცემაზე გირჩი ტივიზე. როგორ გადავურჩეთ რუსეთს? დეტალურად რო იყოს განხილული. რავი, ცუც არაფერს არ ფიქრობ, იდეაში ძა ძალიან კარგიც იყოს. უბრალოდ შემსრულებელი ჭირდება, ანუ ვიღაცა უნდა იყოს ადამიანი, ვინც გადაცემას გააკეთებს. ანუ გირჩი ტივიზე არის ეხლა ამ წუთში რამდენიმე გადაცემა და ყოველას ყავს თავისი პატრონი, ფლობელი, რომელიც არის პასუხისგებელი ამ გადაცემაზე, ანუ მაგათაც ცოტნე, ხო, თავისი დაკეთებს ცოტნე ამ გადაცემას, ვახოს თავის გადაცემა, კიეგოს თავის გადაცემა, კიდე რაღაც რამდენიმე გადაცემა, ლობინაძე აკეთებს რაღაც გადაცემას, მე მაქვს ეს გადაცემა. რავი, ნებისმიერ ადამიანს თუ ვინმე სურვილი აქვს, რომ მოვიდეს და ესეთი ტიპის გადაცემა გააკეთოს, რაღაცა ანტიპუტინური გადაცემა, რომელიც შინაარსით იქნება იმის მატარებელი, როგორ გადავურჩეთ რუსეთს. რავი, მე ძალიან კარგად თუ გააკეთებს ამას და იმ მიახლოებით იმ შინაარს მაინც ჩადებს, ახლა რაც მე მომივიდა თავში, როცა ეს წავიკითხე, რავი, why not. მე მგონია, რომ პირიქით აქ ტელევიზიის ხალხს გააბედნიერებს და გაახარებს ეგეთი ამბავი, თუ ესეთი ტიპის გადაცემა გირჩი ტივიზე იქნება. უბრალოდ გამკეთებელი ჭირდება, ვინც ამას კარგად გააკეთებს, რა. რა შეგიძლია, რომ დიღმელებს შემოგთავაზო? აუ, რა იცი დიდუბეზე. ხო, ურში მეუბნებიან, რომ აქ ამ სტუდიაში იმდენი ლეობები გაკეთებულა გადაცემების ამბავში, უცდიათ ვიღაცებს, რომ რა პრობლემაა, ვისაც უნდა მოვიდეს და ცადოს და თუ გაკაჩავს ეგეთი გადაცემა ანტიპუტინური, რავი, გაკაჩავს და იქნებაო. რა შეგიძლია დიღმელებს შემოგთავაზო? იდეაში არაფერს არ თავაზობ, არ დიღმელებს თავაზობ რამე კონკრეტულს, არც დიდუბელებს თავაზობ რამე კონკრეტულს და არც ჩუღურეთს, ანუ ექსამი რაიონია, რაიონის სიტყვა არ მიყვარს, მაგრამ რომელიც არის ხა ჩემი სამაჟორიტარო. თუმცა შემიძლია რაღაცა ორი სიტყვით ხარ რეები გავარკვიე ყველაზე ტივნეული და საინტერესო თემები რა არის? ანუ გარდა იმისა, რასაც ზოგადად ადამიანები ლაპარაკობენ, უმუშევრობა და შემოსავლები და ფასების და ესეთ რაღაცები, დიღომში ძალიან კონკრეტული პრობლემა არის. ტყის, ანუ საფრთხეს გზნობენ მუდმივად, რომ ამ ტყეში სახელმწიფო შემოიჭრება და ხალხს აღარ მისცემს საშუალებას, რომ იქ რაღაც ეს ტყე გამოიყენონ დასასვენებლად და გასართობა და რაღაცა და მოკლედ ვიღაცა ინვესტორს შემოუშვებს, რომელიც იქ მერე რაღაცებს მიაწყობს, მოაწყობს. ანუ ეს მთავარი თემა, რაც დამხვდა დიღომში, მოდი ესე ვთქვათ, ყოველთვის მე ვისთანაც ჰქონდა საუბარი იმ ხალხში, ეს იყო. და ნუ მანდ გამოსავალი ჩემი აზრით არის, მათ შორისაც შევთავაზე დიღმელებს, არის ის, რომ
რა ეს ტყე როგორც საკუთრება შეიძლება დაშალო შეიძლება აქციება და უბრალოდ ეს აქციები გადაცე რა დიღმელებს და თუ დიღმელები გახდებიან ამ ტყის მფლობელები და მე მაინც კერძო საკუთრების მომხრევა და დიღმელები თუ იქნებიან ამ ტყის მფლობელები მათ შორის აქციების სახით მე დარწმუნებული ვარ რომ თვითონ დიღმელები არ გაასხვისებენ ან არც ამ ტყეს და არც ამ ტყის ნაწილს რაღაცა სხვა რაღაცების გამო ჩემი აზრით იქ პრობლემა არის ის რომ ეს ტყე დიღმელების საკუთრება კი არ არის ეს ტყე არის რაღაცა ქვეყნის საკუთრება ყველა ქვეყანაში ხო ადამიანს გონიათ რომ ყველაფერი რაღაც ყველაფერი ჩვენია და სინამდვილეში არის სახელმწიფო საკუთრება ამ შემთხვევაში რავის განკარგავს ალბათ ადგილობრივი თვითმმართველობა რაც ნიშნავს რომ რავი კალაძემ უნდა გადაწყვიტოს ამ ტყეში ეს იქნება თუ ის იქნება და კალაძე ცხოვრობს წნეთში მუშაობს საბურთალოზე და რავი ხა იდეაში ფეხზე კიდია დიღომში ტყე იქნება თუ ტყეში ტყის რაღაც პატარა იქნება თუ დიდი იქნება და ესე იქნება მოწყობილი თუ ესე იქნება და რავი ხა გაყიდის რავი ვიღაცა თუ მივა და ჩემოდნით მიიტანს საბურთალოზე მერიაში ფულს და იტყვის რომ მე ხა დიღმის ტყეში ამას ავაშენ ვასუკის და ხატავს ამ ხელა იმას ჩავდგავ ამას ვიზავ იმას ვიზავ და ამდენი ხალხი დასახტება და ამდენი შემოსავალი და ბლა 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 რაღაცა ხო რავი ფეხებზე არ კიდია ამიტომ გონია რომ ეგეთ რაღაცებზე ნუ ან მაგზით უნდა წახვიდე რა ჩემს ყველაზე სწორი გზა არის რომ მე საკუთრეები თვითონ დიღმელები ყო რომ კერძო იყოს და კონკრეტული ინტერესები ქონდეთ ადამიანებს რომ დაიცვან იმიტომ მათი საკუთრება იქნება ანუ თუ მაგაზე ვერ მიდიხარ მინიმუმ დეცენტრალიზაცია უნდა მოხდეს თბილისის მერია როგორც თავკომბალა არ უნდა არსებობდეს და რავი დიღომს უნდა ქონდეს თავისი თვითმმართველობა. ან მართლა თვითმმართველობა, რომელსაც მართლა საკუთრებაში ექნება ქონება. ისე კი არა, ეხლა თვითმმართველობები არსებობს და სინამდვილეში არაფერს არ განკარგავენ. ხო, და რავი, თუნდაც დიღმის თვითმმართველობა რო არსებობდეს და ის განკარგავდეს დიღომში არსებულ რაღაცას, თუნდაც იგი ამ ტყეს, ტყეს, რავი, მე დარწმუნებული რომ დიღმელები ამ ტყეს, აუ, მართლა ფანტასტიკური ტყეა რო ნახე, მოულიან და პირიქით დაჟე მოაწყობენ, იმიტომ რომ ხო ეხა მართლა ტყე არის, მაგრამ იქ შეიძლება ბევრი რაღაცები კეთილ მოაწყო ისეთნაირად, რომ უფრო ისეთ სასიამოვნო დასასვენებელი ადგილიც გახადო. ხო, ანუ არ ამგზით უნდა წახვიდე, არ ამგზით უნდა წახვიდე, მაგრამ ეს რაც გვაქვს ეს ამ რეალობაში მესმის რატომაც აქვს ეგეთი საფრთხე. ჩუღურეთში რაც ნახე ყველაზე ისეთი თემა, ანუ გარდა იმ რაღაცა ძირითადი ცენტრალური თემებისა კიდე ერთხელ გავემეორებ არის რომ ბევრი ბინები არის რომელიც ადამიანებმა რაღაცა სესხები და რაღაცებით ცხელი შეავლეს, გაარემონტეს, რაღაცები გააკეთეს, მოაწყეს ელემენტარულად და Airbnb-ზე აქირავებდნენ და მნიშვნელოვანია და ნაწილისთვის იქ მაცხოვრებლებისთვის შემოსავლის წყარო იყო, მინიმუმ დამატებითი შემოსავლის წყარო იყო Airbnb-ზე გაქირავება და ეხლა იმის გამო რომ სახელმწიფომ ჩაკეტა საზღვრები და არავის ქვეყანაში აღარ უშვებს და რაღაცა რა დარჩენ შემოსავლის გარეშე ხო და მან გამოსავალი ისაა რომ საზღვრები გასახსნელი და ხალხი შემოსაშვებია მაგრამ ამ კორონა საგიჟეთის გამო არაკეთებენ მაგას დიდუბეში რამე ეგეთი განსაკუთრებული პრობლემა რომელიც კონკრეტულად დიდუბეში შევეჩეხე და ადამიანები მესაუბრებოდნენ არ შემხედრია ანუ ის სტატისტიკურად რაღაცა ბევრი ადამიანს ეთქვას რომ კონკრეტულად დიდუბეში ეს რაღაცა არ შემხედრია ხო, არა, ვერ ვიხსენებ. ანუ ზოგადი საუბრები იყო ბევრი სხვადასხვა რაღაც პრობლემებზე, რომელიც გავსაც რავი ბევრი გამოვისმენ, როგორც დიდუბეში მოვისმენ, ისე თბილისში სხვა ნებისმიერ რაიონში, ან თბილისის გარეთაც რო გახვიდე, იგივეს მოვისმენ, მაგრამ რაღაცა ისეთი სპეციფიური დიდუბეზე არ მომისმენია. ხო, შეთავაზებასაც ახლა რა შეთავაზობ, რავი, არაფერს ესეც კონკრეტულს არ თავაზობ, არც ეთ ოლქს და არც ეთ იმას, იდეაში ჩვენ გვინდა რაღაცა ტიპის ხედვების გატანა პარლამენტში, რომელიც ზოგადად ამ ქვეყანას შეცვლის და წინ წაიყვანს და ეს შეეხება დიდუბესაც ჩუღურეთსაც დიღომსაც და რავი თბილისის ნებისმიერ უბანსაც და ზოგადად მთელ საქართველოსაც. ამისი მჯერა. ამიტომ ამ კითხვას დაჟე რეგიონებში რომ ჩავდივარ ხოლმე იქაც კი რომ მისვამენ ხოლმე რომ რაღაცა აბა რაღაცა ჩოხატაურის რაიონისთვის რა გაქვს რა ხედო გაქვს რავი რა ხედო უნდა მქონდეს ეს ხა ჩოხატაურის რაიონისთვის არაფერი ხედვა არ მაქვს მე რა ვიცი რა შეიძლება დიდუბეში რა შეიძლება მოხდეს ან დიღომში ან ჩუღურეთში თუ ჩვენ გვექნება თავისუფალი ეკონომიკა კაცმა არის ის, აი არავინ არის ის, მაგის პროგნოზირება შეუძლებელია სრულიად. ამიტომ მე რა ჩვენ გქონია რომ სწორი არის ის რომ თავისუფლება იყოს და მე დროთა განმავლობაში გამოჩნდება რომელ ოლქში თუ რომელ იმაში ვინ აღმოჩნდება, რაში აღმოჩნდებით მაგრები. კარანტინი არც ერთ შემთხვევაში არ გონია გამართლებული, ანუ ეს ვირუსი სუსტი ვირუსია, ოკეი, მაგრამ ვირუსი რო ყოფილიყო რომელიც გადადებიდან 2 დღეში კლავს არამებს გავში, ამ შემთხვევაში როგორი იქნება და შენი პოზიცია? დაეთანხმებოდი თუ არა რომელიმე ძირითადი უფლების შეზღუდვას, მაგალითად ეკლესიაში მსახურების ჩატარებას, რომელიც მასობრივ შეკრებას გულისხმობს? კარანტინი
გამართლებულია, ანუ каранტინი ნიშნავს დაავადებული ადამიანის იზოლირებას. ჩვენ თანაც საქართველოში ხდება და რასაც каранტინს ეძახიან, ეგ каранტინი არ არის, ეს არის ჯანმრთელი ადამიანების გამომწყდება სადღაც, რაც შეიძლება პატიმრობა არის, თავისუფლების აღკვეთა არის და იმის დასადგენად, რომ შემთხვევით ეს დაავადებული ხო არ არის, იმიტომ რომ რაღაცა რისკიანი გარემოდან მოდის, ან შემოვიდა ქვეყანაში, ან აქ ვიღაცასთან ჰქონდა კონტაქტი, ან რაღაცა მსგავსი. ხო და ამიტომ არ უფლები შეზღუდა სამიმართლებით არ ვეთანხმები, რაც შეეხება იმას, რომ მართლა ორ დღეში კლავდეს და რაღაცა. მან ვირუსი ეგეთი რაღაცა არის, ანუ ვირუსი თუ ეგრევე კლავს, ანუ ორ დღეში თუ კლავს, ეგ ვირუსი ვერ ვრცელდება. ანუ კორელაცია არის თუ რა ქვია მაგას, არ ვიცი ხო. ანუ თუ კლავს ძალიან სწრაფად, ის ვირუსი ვერ ვრცელდება სწრაფად, იმიტომ რომ ვისაც გადადებ, მანდ მოკლავს და შესაბამისად ვისაც მოკლავს, ის უკვე გადამდები ვეღარ იქნება. ამიტომ ან სწრაფად კლავს და ვერ ვრცელდება, ან თუ ვრცელდება, ესე იგი სწრაფად არ კლავს. ამიტომ ეგეთი ის არსებობს, კორელაცია არსებობს, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში კორონასთან მიმართებაში ეხლა უკვე, ბავი, ბევრი რაღაცები უკვე ძალიან ცნობილი არის, ბევრი რაღაცებს, ანუ შეიძლება ბოლომდე შესწავლილ დღემდე არ არის და დღემდე რაღაცებს იკვლევენ. კორონა გადატანილი შემთხვევაში ორგანიზმში დასუშება, რაღაცა ფილტრებში რამე ხო არჩება, გულ-სისხლძარღვთა სისტემას ამასუშება, ანუ რაღაცებს კიდე იკვლევენ, მაგრამ ის თუ როგორ გადადის, რომლები არის რისკჯგუფები, როგორ შეიძლება თავი დაიცვა და ასე შემდეგ, ამაზე უკვე ძავი უამრავი მასალა არსებობს და მათ შორის ის სიკვდილიანობა რამდენია და ასე შემდეგ და გასაგებია, რომ რა ვიცი, შეზღუდები, რომელიც სახელმწიფომ დააწესა, იყო სრულად გიჟური და სხვადასხვაში ეხაც მაგ ტენდენციაზე ვართ, რომ ამ შეზღუდების შემოტრიალება ხდება, რაც როგორც თავიდანვე ეხაც არის ჩემი აზრით პოლიტიკური ამბავი იმ გაგებით, რომ ხელისუფლება რასაც ახლა აკეთებს, არის ცდელობა, რომ რაც გააკეთა გაზაფხულზე, როცა დაპანიკებული მოსახლეობის ფონზე შეძლო საკუთარი თავის წარმოჩენა როგორც რაღაცა თავარი მხსნელი და გადამრჩენელი და რაღაცა მსგავსი, ეხლაც რაღაცა მაგის გამეორება უნდა, იმიტომ რომ წინა საარჩენოთ არ აქვს გუშინ თქვი სადღაც, მე მგონი გუშინ თქვი სადღაც ეთერში, რომ არ აქვს იმის შესაძლებლობა, რომ რამე პოზიტიური დღის წესი შექმნას და გარდა იმისა, რომ რაღაცა ოპოზიცია ლანძღოს, რამე პოზიტიური დაანახოს მოსახლეობას, იმიტომ რომ რაღაცა თავარი პრობლემა არის ეკონომიკა, ეკონომიკაში ვერაფერს ვერ იზავენ, ჯერით ვერ იზავენ იმის გამო, რომ გონზი არ არიან, მაგრამ წარმოიდგინეთ, რომ ასზე მოვიდნენ და თქვათ დაიწყეს სწორი ნაბიჯების გადადგმა შემთხვევაშიც კი არჩევნებამდე კონკრეტული საგზნობი და თვალსაჩინო ეფექტი არ იქნება და მოსახლეობა მაგას ვერ დაინახავს. ამიტომ აკეთებენ იმას, რომ პოზიტიურ დღის წესებს იქნიან იმითი, რომ კორონა არის და აი რაღაცა ჩვენი სტატისტიკა ყოველას ჯობია, ჩვენ მაგრები ვართ, ესე გავაკეთეთ და აი ჩვენ გადაგარჩინეთ და ამიტომ არა გვაქვს მაგალი სიკვდილიანობა, ბლა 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 და პლუს ხელფეხი ეხსნებათ, რომ ფული ხარჯონ. იმიტომ რომ ზოგადად აკრძალულია კანონი წინა საარჩენოთ ბიუჯეტის ისეთი ცვლილებები, რომელიც ისეთ ხარჯებს გამოიწვევს, რომელიც შეიძლება ჩათვლილი იყოს როგორც მოსყიდვა. მაგრამ ეხლა ამათ სრულად გახსნიათ ხელფეხი, შეიძლება ფული არ იყონ და ვერა რა ვიცი 200 ლარები დაარიგეს, რაღაც 170 ლარები დაარიგეს. Ну, სადღაც არიგებენ, სადღაც არ არიგებენ, კიდე ეგეც ცალკე თემა არის, მაგრამ ხელფეხი აქ გახსნენ იმ გაგებით, რომ შეუძლიათ თქვა, რომ რა ვიცი, კორონა პანდემიაც, მაო, ხა რა ვქნა, ყოველ დედამიწაზე ეგრე ხდება, ეხლა და აპონჩი ჩვენ რატომ ჩაგვეთვალოს ჩვენ ეს მოსყიდვაში. ხო, ამიტომ გვგონია, რომ მაგ თამაშს თამაშობენ. რა სწრაფად გავიარე ეს ამბები და ამიტომ მოდი გადავალ და იქაც რაღაც კითხვები იყო და პარემ იმ კითხვებსაც რაღაც ნაწის მაინც ვეცდები, რომ უპასუხო, იმიტომ რომ ბევრი იყო და რაღაც როგორც ჩანს ინტერესი დიდი იყო. მოდი ლაივის არა და პოსტის ანონსის კითხვებს ამოუყვები ბოლოდან, რომ ვინმეს არ დარჩეს განცდა, რომ რამე გამოვტოვე. ჯელია ზაზა რუსთავიდან ვარ და რაც მახსოვს რუსთავზე და რუსთავის თემების გარშემო, არჩევნებამდე მაინც ორი თუ სამი ინტერვიუც ან სტატიაც არ დაგიწერიათ, გიჟ და მაინტერესებს რატომ იმსახურებთ იმას, რომ რუსთაველებმა ამორჩევლებმა თქვენ შემოგხაზოთ. მე კი აგირჩევთ, მაგრამ ნეიტრალური ამორჩევლის საინტერესო იქნება ამაზე პასუხი. რავი, არა, ეგეთ სპეციფიური ეხაც მაგას ლაპარაკობდი, ჩოხატაური ვახსენე წეგანა, არფერს არ ვიცი ჩოხატაურს, მაგრამ არა გვაქვს რაღაც ეგეთი სპეციფიური ხედვები კონკრეტული ქალაქებისთვის ან კონკრეტული რეგიონებისთვის, ზოგადად გონია, რომ ის იკაკეთება ჩვენს გვინდა ის, რა ვიცი, ყოველას უშველეს. მე მგონია, რომ ნებისმიერი
დაპირება რაღაცა რუსთაველებისთვის ან რა ვინებისმიერ ქალაქისთვის ან რეგიონისთვის, რომ აი მე ვიცი ზუსტად 10 წელიწადში რუსთავში რა როგორ უნდა იყოს და ეს უნდა განვითარდეს და რაღაც ამის პოტენციალი არსებობს და რაღაც ესა და ისა, ეს ყველაფერი არის ტყუილები და ზღაპრები და მათ შორის უახლესი რა ვიცი ემპირიული გამოცდილება გვაქვს რაღაც უახლესი 30 წელს დამოუკიდებლობის მიღების შემდეგ პოლიტიკური პარტიები და პოლიტიკური ლიდერები როგორ პირდებოდნენ კონკრეტულ რეგიონებს და ქალაქებს და იმებს რაღაცა იმების ცათამჯენების აღშენებას და საბოლოო ჯამში ეს რაღაცები არ გამოვიდა. ეს სინამდვილეში არავინ არ იცის რა, მართლა არავინ არ იცის რა შეიძლება იყოს. ანუ რუსთავში თუ იქნება ის თავისუფლება, რომელიც თავისუფლად ჩვენ წარმოგიდგენთ რომ უნდა იყოს თელ ქვეყანაში, კაც მარ იცის საბოლოო ჯამში 10 წელიწადში რუსთავში რა, რუსთავი შეიძლება იქცეს რა ვიცი ფინანსურ ცენტრად, შეიძლება რაღაცა IT მიმართულებით რაღაცები განვითარდეს. რა ვი მართლა არავინ არ იცის და მაგის წინასწარ განჭერტა შეუძლებელია. ხო და თან რუსთავს ჩვენ ყავს კანდიდატი, ვახო მეგრელიშვილი არის რუსთავის მაჟორიტარობის კანდიდატი და ესეთი კითხები გადაამისამართეთ ხოლმე აწი ვახოსთან და ვახომ გიპასუხოთ. მის კომპეტენციაში შედის და მე აღარ შევიჭრები. კითხვა გადაცემისთვის არჩილ ნიკელაშვილი. გიორგის გირჩის მიერ ინიცირებულ საერთო ოპოზიციურ შეთანხმების კონტექსში როგორ წარმოგიდგენენ მოვლენების განვითარება თუ ოცნება ისე იგებს არჩევნებს რომ კოალიციური მთავრობა აღარ ჭირდებათ. რა ნაბიჯებს გადადგამს გირჩი რომ მაინც განხორციელდეს ეს რეფორმები, საერთოდ პირდაპირ გირჩის ვერსიას ხომ არ მივაწვევით კომპრომისების გარეშე. ანუ ეგეთი სცენარიო წარმოვიდგინოთ რომ ოცნება მოიგო არჩევნები, ოპოზიცია რჩება ისე ოპოზიციაში, გირჩიყავს რამდენიმე ადამიანი შეყვანილი პარლამენტში და ამის მერე რა შვება გირჩი. კი, რავი, ანუ ეგეთი სცენარი მე ბევრი სხვადასხვანაირი სცენარი წარმოვიდგენია, მათ შორის ეგ სცენარი წარმოვიდგენია და თან ანუ იმდენად დამაჯერებელი უნდა იყოს ოცნების გამარჯვება, რომ პოლიტიკურ სტაბილურობას საფრთხე არ არჩევნები არ უნდა გაყალბდეს და არ უნდა ასეულდეს არჩევნების გაყალბებაზე რაღაცა სერიოზული ეჭვი არც ქვეყნის შიგნით და არც ქვეყნის გარეთ ჩვენ დასავლეთ პარტნიორებში. თუ ეგეთი რისკი, ეგეთი ეჭვი თუ არსებობს და ეგეთი განცხადებები კეთება, მაშინ აქ შეიძლება რავი სიტუაცია აირიოს და თუ განცდა იქნება რომ არჩევნები გაყალბდა, აუ ეს სცენარი არის იმ შემთხვევაში, როდესაც არჩევნები სამართ მეტნაკლებად სამართლიანად ჩატარდა, იმიტომ რომ სულაც სამართლიანად გასაგებია რომ ჩატარდება და აუცნობა ისე დამაჯერებლად იგებს, რომ უმრავლესობა ყავს პარლამენტში, მთავრობა საკომპლექტდება და ოპოზიცია რჩება ოპოზიციაში, მათ შორის არის გირჩიც, რომელსაც რამდენიმე კაცი ყავს შეყვანილი პარლამენტში და ამ დროს რა ხდება გირჩი, რავი რაღაცნაირი გირჩის დღის წესი იგი ერთი და იგივეა ჩემი აზრით ნებისმიერ სიტუაციაში, მაგ სიტუაციაშიც გირჩის ჩემი აზრით რეალისტურია რაღაცა დროის 80% პარლამენტში დაიხარჯება იმაზე რომ ხელისუფლებიდან მომავალი რაღაცა მავნებლური ინიციატივები შეაჩეროს და ამაზე დახარჯოს ალბათ 80% დროის, რაც როგორც წესი ნაკლებად ჩანს ხოლმე და ხო დანარჩენი დრო დაეთმობა იმას რომ ჩვენი ხედვები რაც არის ამ ხედვების გატანა შეძლოთ. შეგვიძლია უფრო ინფორმით მივაწვეთ ამას, როგორც ჩვენ წარმოგვიდგენია რომ არის სწორი და არაკომპრომისული გზით და ეს სწორი ტაქტიკა არის, მაგრამ საბოლოო ჯამში თუ რამის გატანაზე არის საუბარი, ნებისმიერ შემთხვევაში კომპრომისული ვერსიები, კომპრომისულ ვერსიებს ექნება გატანის უფრო მაღალი ალბათობა. ნეო ანდერსონ, მე ფიქრობ, რომ შინაარსობრივი დისკუსიიდან გასვლა და აქტივობის გადატანა გარკვეული ჯგუფების ხარდაჭერაზე, ფოტოგრაფები, კლუბების მეპატრონეები, რეივერები, რომლებიც უმეტეს შემთხვევაში მთავრობისგან მათ სასარგებლო ძალადობას ითხოვენ, შეცდომა რატომ ჩავაბარეთ კომპასი ბოკერიას. კომპასის ბოკერიასთვის ჩაბარება რას ნიშნავს? არ ვიცი. ვერც იმას ვეხმარ, რომ შინაარსობრივი დისკუსიიდან გასვლა და აქტივობის გადატანა გარკვეული ჯგუფების ხარდაჭერაზე, ან ეს რას ნიშნავს, ეგეც არ მესმის. ანუ შინაარსობრივი დისკუსიიდან ასე და არ გავსულა. თხვა 11 საათზე შინაგან საქმეთა სამინისტროს წინ პარტიები მოაწერენ ხელს შეთანხმებას, რომელიც ინიციატორი გირჩი იყო და რომელიც ვახო მეგრელიშვილის და სანდრო რაქიაშვილის და იაგო ხუჩიას თაოსნობით მიდიოდა მთელი ეს პროცესი ბოლო თვეების განმავლობაში და რაღაცნაირად ფინალში გავედა ხელს ვაწერთ. ანუ ამაზე უფრო შინაარსობრივი დისკუსია რა უნდა იყოს, მე არ ვიცი, საბოლოო ჯამში გავედით ეს შეთანხმებაზე, ეს იქნება მართლმსაჯულების ნაწილი და უახლოეს დღეებში იქნება კიდე მეორე, რომელიც შეეხება ეკონომიკას და განათლებას. ანუ არსად არ გავსურვათ აქედან. აქტივობის გადატანა გარკვეული ჯგუფების ხარდაჭერაზე, ჯგუფების ხარდაჭერაზე არ არის, ანუ რავი, ადამიანები არიან, რომლებიც სახელმწიფოს მიერ დაწესებული შეზღუდების გამო სამსახური და შემოსავალი დაკარგეს და რავი, ჩემთვის არანაირი განსხვავება არა, ადამიანს დავიცავ იმის გარო სახელმწიფო ჯარში მიათრევდა ძალი და მაგაში ვეხმარები, თუ იმის გამო რომ ეზოში რაც კანაფი გაზარდა და მაგის გამო ციხეში მიათრევს და მაგის გამო ვარჩენ, თუ იმის გამო რომ სახელმწიფომ შეუზღუდა ცხოვრების საშუალება რაღაცა დაუკეტა შემოსავლის ყველა წყარო და საშუალებას ვაძლევ რომ რა გააგრძელოს ცხოვრება და გააგრძელოს იმის კეთება, რისი კეთებაც უნდოდ. ანუ არანაირი რაღაცა ორგანიზებულ ჯგუფებზე ყურადღება არ გადაგვიტანია, რასაც ვაკეთებ და გირჩი ყოველთვის, იმას აკეთებს ეხლაც.
ეს კომპასის ამბავი მაინც ვერ მივხვდი და თუ მე დამიზუსტებთ შემდეგი ზუმიაში ვეცდები რომ აოხსნა და გიპასუხოთ. ფრიდრიხ ვონ ჰენსე. როგორია თქვენი ხედვა დეოკუპაციაზე თუ თქვენ მოხალხე ხელისუფლებაში რა კონკრეტული ქმედები დაიწყებთ შეაჩერებთ რუსულ აგრესიას? რას ფიქრობთ დღევანდელ სახელმწიფო სკოლებზე და როგორ შეცვლით არსებულ უკიდურეს და საბჭოთა ჩავაბარებულ სისტემას? აუ ამ კითხვებზე ძალიან ბევრჯერ მაქვს პასუხები გაცემული. მათ შორის ანუ განათლებაზე ხო უბრალოდ დრო უნდა დავკარგო, მაგრამ უბრალოდ YouTube-ზე რომ შეხვიდოთ და აკრიფოთ გირჩი განათლება, ამოიგიგდებთ, რა ვიცი, საათებს, რომელსაც შეგიძლია ჩაუშდეთ და მოусმინოთ. ანუ იმას კი არ ვიცი, რომ ხარ რაღაცა პასუხს გავექცეთ თქვენთან ან მეზარება პასუხის გაცემა, უბრალოდ უნდა მოკლეთ, მოგიყვეთ ის, რაზეც საათები გვაქვს დახარჯული და ძალიან ბევრი ვიდეოები შეგიძლია ნახოთ გირჩის YouTube-ის ჩანელზე. და თუ მართლა სიგნისურად გაინტერესებ, რა მათ შორის სკოლებთან მიმართებაში, რას ფიქრობ და როგორ წარმოგიდგენია, ამას ყველაფერს ნახავთ მაგაზე უფრო სიგნისურად, მაგ თემაზე დისკუსიას სხვაგან ვერც ნახავთ, ვერც ერთი პარტიის ან არაპარტიის ჩანელზე. დეოკუპაციას აჩეხება, ამაზე ძალიან ბევრი გვაქვს ნასაუბრები, მაგრამ ასევე შეგიძლიათ ჩემ ზუმიერი სხვა გადაცემები ნახოთ, სადაც ამაზე ყოფილა საუბარი, იმიტომ რომ კითხოს ხშირად სამე ხოლმე, მაგრამ ორის წყვით რომ გითხრათ, მე წარმომიდგენია და გიშ წარმოუდგენია ის, რომ ერთის ხო ჭირდება უფრო აქტიური საერთაშორისო მხარდაჭერა, რომელიც ახლა ოცნების ხელისუფლებაში ყოფნის დროს პრაქტიკულად ფორმალობამდე არის დასული, ანუ რაღაცა გაიტაცებენ ქართველს საოკუპაციო ხასიათით, შინაარსის საგარეო საქმეთა სამინისტრო რაღაცა ფორმალურ ნოტას თუ განცხადებას დადებს, რომ ოჰოჰო ადამიანი მოკვდაცეს და რაღაცა, მაგრამ აქტიური რაღაცა ლობირება ამ თემის ჩვენ დასავლეთ პარტნიორებში ამ ხელისუფლების მხრიდან არ ხდება, იმიტომ რომ მათ აქვს გაცხადებული პოლიტიკა, რომელთაც ისინი მოვიდნენ ხელისუფლებაში, რომ არაფერი ისეთი არ უნდა გააკეთონ, რომელიც რუსეთს გააღიზიანებს, და აქტიური დეოკუპაციის პოლიტიკა არის, რასაც რუსეთს ცხადი აღიზიანებს. ანუ ეს არის ერთი ნაწილი და მეორე ნაწილი საბოლოო ჯამში დეოკუპაციის გზა გადის ამ ქვეყნის სწრაფ ეკონომიკურ განვითარებაზე. და თუ ჩვენ სწრაფად განვითარდებით და დავანახებთ კონტრასტს, რომ საქართველოში ცხოვრება ჯობია ვიდრე რუსეთის გუბერნიობა, მაგ შემთხვევაში ეგ არის გამოსავალი, რომ ტერიტორიები და ეს ადამიანები დავიბრუნოთ. ძალიან მოკლედ ეს არის და თუ ამ თემაზეც ბევრჯერ გვაქვს ნალაპარაკები, თუ დაგუგლავთ ბევრ რაღაცებს იპოვეთ. კარანტინი არც ერთ შემთხვევაში არ გონია გამართლებული, ანუ ეს ვირუსი უსტი ვირუსია, ოკეი, მაგრამ ვირუსი რო ყოფილიყო, რომელიც გავადებინა ორ დღეში კლავს არამე მსგავსი, ამ შემთხვევაში როგორ ეს მე მგონი უპასუხე, ალბათ ახლაც იგივე დაწერა რაც მანამდე. ხო, მე მგონი იგივე ადამიანია ეტყობა ადრე დაწერა ზუმიერისთვის და ყოჩახრო, მადლობა რომ ამდენი ხანი ეს კითხვა შეინახე და ხა კიდე დამისვით, მაგრამ წეღანუ უპასუხია ამ კითხვაზე. ეკლესიებზე, მონასტრებზე და მსგავს ბიზნესზე რა სიტყვი? რავი, რა უნდა თქვა? არსებობის უფლება აქვთ, პრობლემა არის კონკორდანტ და კონკორდანტ და გამომდინარე სხვადასხვა პრივილეგიები. ამ პრივილეგიებს თუ ჩახსნით და კონკორდანტს თუ გავაუქმებთ, რა ვიცი, ხა რელიგიური ინსტიტუტები, რელიგიური ინსტიტუტებია, შეუძლიათ გააგრძელონ ფუნქციონირება, მათ შორის დაკავდნენ იმ საქმეთა საქმეთას უნდა იყვნენ დაკავებული განსხვავებით იმისგან, რითიც ეხლა არიან დაკავებული. Ну, რა მეტი რა უნდა თქვა? თავის საქმე თვითონ იციან. მიწა რომელიც თავრობის ხელშია და გვინდა რომ ისე ხალხში და ხალხს დაუბრუნდეს, რა პრინციპით უნდა მოხდეს მიწების გადანაწილება? ანუ ზოგ სადაც ტყეში შეხვდება და ზოგ თბილისში, თუ რა პრინციპით განაწილება დეტალურად რომ ვისაუბროთ ამაზე. აქ საუბარი არის შეთანხმება, მათ შორის ამაზე შეთანხმება გვექნება ოპოზიციურ პარტიებთან. ანუ პირველი არის მიწები, რომლებიც ტრადიციულ საკუთრებაში აქვთ კერძო მეპატრონეებს და უბრალოდ დარეგისტრირებული არ აქვთ, თუმცა მოდავეები არ აქვთ სოფელში და ეგეთ მიწებს ეგრევე ურეგისტრირებთ. მეორე არის ეგეთ წოდებული სათემო მიწები, რომლებიც საერთო სარგებლობაშია და ყველა მიწა საერთო სარგებლობაშია და საერთო სარგებლობაში გადავცემთ, ანუ მათი საკუთრება გახდება სახელმწიფოსი აღარ იქნება და ამის გარდა რა მიწების დარჩება, რა ლოტებად დაიჭრება, თავი თანაბარ ზომიერ რაღაც ლოტებად, ისევ როგორც ტყეები და აუქციონზე გამოდის და საპრივატიზაციო ფული გვაქვს თანაბრად დარიგებული და ვისაც რავი აუქციონზე გამოდის რაღაცა ლოტი, ვისაც უნდა იმის ყიდვა, ის ადამიანები იღებენ საკუთარი საპრივატიზაციო ფულით მონაწილეობას იმ კონკრეტულ აუქციონში. ანუ ეს არ იქნება ესე რომ ვიღაცა გაანაწილებს მიწებს და ეტყვის რომ შენ თბილისში გეკუთვნის და შენ სადღაც გეკუთვნის. აუ აუქციონზე ვინც რომელი ლოტისადმის გამოცხავს ინტერეს, შესაბამისად ესე განაწილდება. ხო და ნუ რავი, ვიღაცებს შეიძლება თბილისში უფრო მეტად აინტერესებს და თბილისში უფრო არ არის ეგეთი გასანაწილებელი მიწები, მეტრო ძირითადად დაპრივატებულია. არა სასოფლო სამეურნეო მიწებია და რავი, მაგის გამო უფრო რაღაც ნაწილი არის დარჩენილი, მაგრამ ძირითადად მაინც დაპრივატებულია. ესეთი კითხვა, სხვა ოპოზიციურ პარტიებთან თუ გისაუბრეთ ეკლესიასთან დადებული ხელშეკრულების გაუქმებაზე და რა აზრი არიან ისინი? მეორე კითხვა, რომელ გადასახადს დაწევდით ან გააუქმებდით და თუ გაქვთ ეფექტი დათვლილი? სხვა ოპოზიციურ პარტიებთან არ გვისაუბრია მაგ თემაზე, იმიტომ რომ არ გონია რომ ეგ რეალისტური იყოს, რომ ეგ გავიტანოთ.
ვინ შევა მაგას ხარი დაუჭიროს, ეგეთი ერთი ვიცი, რესპუბლიკური პარტია იყო, მაგრამ ეხლა ამ სიტუაციაში ოცა რესპუბლიკური პარტია, როგორც დღეს წავიკითხე ერთ ნიუსებში, ბლოკს აკეთებს ნაციონალურ მოძრაობასთან, გონია რომ სუფთა პოლიტიკურად ისინიც კი ვერ წამოვლენ მაგნაბიჯზე. ხო, ამიტომ გირჩი არის ერთადერთი, რომელიც ითხოვს კონკორდატის გაუქმებას და ყველანაირი პრივილეგიების შახსას ამ წუთის მოცემულობით, ჩემი აზრით მხოლოდ ახლოდ გირჩი ეგეთი პარტია ამ ქვეყანაში. ამიტომ სხვების საჯარო განცხადებიდან გამომდინარე, მან რამე რესურსო ჩვენ ახლა პარტიებს დაველაპარაკო და ამ თემაზე წამოყვენ, ნუ ძალიან მეეჭება. ხო, თუმცა ლეიბორისტული პარტია შალვანა თეორიის ჰქონდა ხოლმე რამდენიმე ბოლო პერიოდში საჯარო განცხადები, სადაც ის საპატრიარქოს აკრიტიკებდა და შეიძლება მან იყოს რაღაცა შანსი, მაგრამ არ ვიცი რამდენად მაგაზე წამოსული არ გვიცდია, იმიტომ რომ მარტო გირჩმა და ლეიბორისტმა პარტიამ რომ მაგაზე შეთანხმება დადონ, რავი, არ ვიცი, არ ვიფიქრე, შეიძლება საინტერესო იყოს, მაგრამ ცოტა უცნაური ამბავი კი იქნება. გირჩი და ლეიბორისტული პარტია თანხმდებიან რომ გაუქმდეს კონკორდატი, შეიძლება ცოტა ისეთი, არ ვიცი, ვიფიქრებ, მაგრამ სხვებთან არ გვიდაპარაკებ, იმიტომ რომ შანსი არ არის მაგის გატანის. გადასახადების დაწევასაც შეეხება, რომელს გავაუქმებდი, რავი, ბევრს. იდეაში ერთი გადასახადის დატოვება მინდა. ეხლა ნაციონალურ მოძრაობასაც აქვს გზავნილი, ჩვენ მქონდა ეგზავნილი 2016 წლის არჩევნების წინ ერთი გადასახადი რო იყოს, ბრუნვიდან გადასახადი, რომელიც ძალიან მარტივად დასათრელია და რავი, ბუღალტერი როგორც პროფესია რო აღარ არსებობდეს საერთოდ და არ არსებობდეს რაღაცა გადასახადო სისტემაში, რაღაცა იხრელები და ეგეთი რაღაცა დაჩური ზეწოლის ბერკეტები ბიზნესზე. ამ ყველას გავაუქმებდი, ერთი გადასახადი, ბრუნვიდან გადასახადი, რომელიც ჩაანაცვლებს დამატებით ღირებულების გადასახადს, იქნებოდა იდეალური ჩემ წარმოდგენაში. დანარჩენი ყველა გადასახადი მოგება საშემოსავლო აქციზი, იმპორტის რაღაც ცოტა არის დარჩენილი, ქონების და რავი, კიდე რაღაც ადგილობრივი გადასახადები არის, მათ ადგილობრივი გადასახადები არ არის ბევრი, მე მგონი იმიდან არის. რეკლამაზე არის რაღაცა, თუ ის მოსაკრებელია, აზარტულ თამაშებზე არის რაღაცა, უნდა არის გადასახადი მოსაკრებელია, სხვადასხვა სახელებს არ ქმნიან, რომ თვითონ არ ჩანდეს რომ ბევრი გადასახადია, მაგრამ თავის შინაარსით ყველა გადასახადია. ხო, რავი, მაგათ ყველას გავაუქმებდი. ეფექტი თუ გაქვს დათვლილიო, 2016-ში ჰქონდა რაღაცები დათვლილი კი, ანუ მაგის ზუსტად გათვლა შეუძლებელია, მაგრამ საბოლოო ჯამში თუ ლოგიკის გჯერა და პრინციპი გესმით, რომ რაც რომ მეტი ფული დარჩებათ ადამიანებს და ადამიანები თვითონ დახარჯავენ ამფულს უფრო მომჭირნედ და ეფექტურად გამოიყენებენ, ვიდრე როცა ამფულს წაიღებს ბიუროკრატი და ის გადაწყვეტს ჯამში ადამიანებს რა უნდათ და ისე დახარჯავს და თან წილს დაიტოვებს, ხო, ეს პრინციპი თუ გესმით, რომ ადამიანები უფრო ეფექტური მხარჯულები არიან, როცა საკუთარ თავზე ხარჯავენ საკუთარ ფულს, ვიდრე როდესაც ვიღაცა ბიუროკრატი ვიღაცებს ხარჯავს ვიღაცების ფულს, ამაში თუ მეთანხმებით, მაშინ გასაგებია რომ ეფექტი ექნება. ოდეს ეფექტი რამხელა იქნება, მაგის დათვლა თვლიან რაღაცა მოდელებით, იმებით, ამბებით, რომ მე მაგისი არ მჯერა, იმიტომ რომ კაცმა არიცის რა სხვა პირობები იქნება გარშემო, რამდენი ცვლადი იქნება და როგორ შეიცვლება ეს ცვლადები და ამიტომ ზუსტად გათვლა რა ეს ეფექტი იქნება და ის ეფექტი იქნება, მაგას შინაარსი არ აქვს. აუ, რაღაცა დიდი კითხვაა. უბრალოდ 4 კითხვაა. კაი. უკვდავი საკითხი, რომელზეც არის ალექსანდრე საყვარელიძეა კითხვის ავტორი. უკვდავი საკითხი, რომელზეც არსად პასუხს არ ავიმცემს და მათ შორის თქვენს. ჩვენ არცემთ პასუხს, რა ფიქრო პოლიტიკურ სივრცეს არაწყობს და ამიტომ იმედია ახლა მივიღე პასუხებს მოკლედ. რა მკითხე და არ გიპასუხეთ რამეზე. ჩინოვნიკების ხელშეუხლების მოსპობა. არაფერი არ უნდა ეპატიოს ადამიანს, რომელმაც აიღო თავზე და მერე ჯიბე გაისქრა და მოკლედ დაიკიდა ვალდებულება. საქმის ნაცვლად რომ მიაც მაცვამენ და 1000 ადამიანის ბედი ფეხებზე რო კიდია, მაგათ როგორ შეზღუდავთ? ამ მუქთა კეთილდღეობას რო ეშურებიან და კარგად ირგებენ, ფითქინა ხელებით დააკვირდით რა ფითქინა ხელები აქვს ჩინოვნიკებს, მარტო პასტისჭერით დაკავებულები. ეგ ჩინოვნიკები გასაშვები არიან, ანუ ბიუროკრატია უნდა შემცირდეს, თან მნიშვნელოვნად უნდა შემცირდეს, ძალიან ცოტა ხალხი არის დასატოვებული საჯარო სამსახურში, რომლებიც გააკეთებენ შეასრულებენ იმ ფუნქციებს, რომლებიც დარჩება სახელმწიფოს და უამრავი ფუნქცია, რომელიც დღეს აქვს სახელმწიფოს, უბრალოდ ჩასახსნელია. სამამისად ესეთი რაღაცები 100%-იანი დაზღვევა მაგისგან არ არსებობს, მაგრამ ერთი არის, როდესაც 300,000 საჯარო მოხელე, ანუ სიპები და აიპების თანამშრომლებიანა გულისხმობ, ხარჯავს 15 მილიარდ ლარს და იპარავს იქიდან რაღაცებს და მეორე არის 300,000 მაგრამ სიტყვაზე როყავს არის 80,000 საჯარო მოხელე, ან არის 100,000 საჯარო მოხელე, ანუ ამის 1/3, რომელიც ხარჯავს, არ ვიცი, 10 მილიარდს ან 8 მილიარდს, გაცდებით ნაკლების მოპარვის შანსია, გაცდებით ნაკლებ ადამიანს, ამის იმჯერა მე თუ იმისი ამჯერა, რომ რაღაცა გააქროფ ყველანაირ ცუდ რაღაცებს, რაც შეიძლება ხდებოდეს საჯარო სექტორში. მოუხსნით დაფინანსებას მანქანების და სხვა ტრაქქვეშ ამოდებულ სიკეთეებზე. ეგ არის ჩემი ფუნდამენტური საკითხი, თორე ბაზარი არის ახლა მანქანები და უამრავი ხარჯია, რომელსაც შინაარსი არ აქვს და პროსტა
გრიალებენ, მოდი ესე ვთქვათ, ჟარგონია თუ რა ქვია, არ ვიცი ამას რა ქვია. საქმე არის ისო, რომ რჩება ცოტა ფული კონდეს ზოგადად თავრობას და რჩება ცოტა ხალხი იმას ეფექტურად ხარჯავდეს და და თუ იმ ხარჯებში და მომსახურებაში ჭირდება რომ მანქანა ყავდეს და რაღაცა, მე მაგას პრობლემას საერთოდ ვერ ხედავ. ანუ ეგ არ არის თავარი ამბავი ჩემი აზრით, პატარა ამბავია. იმ მასშტაბის პრობლემასთან რა პრობლემაზეც ახლა მე ვსაუბრობ. მაინტერესებს თქვენი აზრი იმასთან, რომ ეს პარტიები და ჩინოვნიკები ლოპოტებზე რო ატარებენ ამ კონფერენციებს, რა პონტია? სხვა არ ეკადრება ჩაოლებრივი საქმეთა დარბაზის ფაზარი არ არის, არა ლოპოტებზე და რაღაცებზე არ უნდა ატარებდნენ და ხო ეგ ნიშნავს, რომ არაეფექტურად ხარჯავენ და მაგას გულისხმობთ, რომ ეფექტურად უნდა ხარჯონ, არანაირი ლოპოტები არ უნდა იყოს ლოპოტაზე კიდევ ამ ჩაოლებრივი საქმეთა დარბაზის ხალხს და ლოპოტაზე კიდევ ამ დედა მინგრეულებს. ამაზე რაო? რავი, აი ეგ რაც თქვი ეგო. ტყუილ და ფინანსებებს თუ გააუქმებ საპატრიარქო, ფეხბურთის ფედერაცია, ჯარი, რომელზეც ამ დაფინანს 25% ყოფა და თუ და ყავდეს გადამხედროებული, გასამხედროებული პოლიცი ხარაბეშტადა და სიტყვა, მე კი არ მეშლება, ესე წერია. პოლიცია მამენტ საჭიროების დროს რომ დაგვიცავს და არა დამიჭეს და დამაშინებს ჯარიმებით, სასამართლოზე კი უსმენთ რა აზრებიც გაქვთ. თუ შეგიძლიათ რომ მომცეთ პასუხი. ამაზე ფიქრობდით რომ ჩვენ პასუხს არ ხსენდით ამ კითხვებზე? კი, ფეხბურთის ფედერაციას თავის დაფინანსება აქვს რაღაცეები და იმას ვერ შეეხები, მაგრამ ბიუჯეტიდან და ფეხბურთის დაფინანსება, ნებისმიერ სხვა სპორტის დაფინანსება გასაუქმებელია, ისე როგორც კულტურის დაფინანსება გასაუქმებელია, სოფლის დაფინანსება გასაუქმებელია და მილიონი სხვა რაღაც ეკონომიკის დაფინანსება ვითომ. რა ასეთ სიგიჟები, ყველაფერი არის გასაუქმებელი ტყუილო. ერთადერთი რაც არ გეთახები არის ჯარი თავდაცვისთვის, ჩემი აზრით ფული გჭირდება და ბევრად მეტი უნდა დახარჯოთ, თქვენ მართლა თავდაცვა უნდა ავაწყოთ. და პოლიციაზე რაზეც შევთანხმდებით, ამას ხვალდილი 11 საათზე ნახავთ რეფორმა, რომელსაც ხარი დაუჭირა ბევრმა პარტიამ, რომელიც იდეაში დეცენტრალიზაციას და დეპოლიტიზაციას გულისხმობს შინაგან საქმეთა სამინისტროს. ჩემი ფანდრაიზერი მეკითხება, გვეშოლება რამე? მე რას მეკითხები, საჯაია ნინა, გვეშოლება რამე თუ არა? მაგ კითხოზე შენ უნდა მიპასუხო, გვეშოლება თუ არა რამე? დააყენეს თუ არა გირჩი დღის წესრიგში მართლმადიდებელი კომპასისთვის დაფინანსების გაუქმების საკითხს? კი, არა მხოლოდ დაფინანსების გაუქმების, დაფინანსების გარდა კიდე პრივილეგიები აქვთ ბევრი. ანუ დაფინანსება არის ერთი ბენეფიტი, რომელსაც ისინი იღებენ, რომელიც გამომდინარეობს კონკორდატიდან. მაგრამ გარდა მაგისა, კონკორდატიდან გამომდინარეობს ისიც, რომ ისინი გათავისუფლებიან სხვადასხვა ტიპის გადასახადებისგან. და შესაბამისად, თუ მიდიხარ და ყავს ჯიგარი ეპისკოპოსი მეგობარი, შეგიძლია მასთან ერთად გააკეთო რაღაცა შპს, რომელიც არ გადაიხდის გადასახადებს და მე შეგიძლია გამოხვიდო რომ ეღარ ტელეეთერში და თქვა, რომ ქართული გრეხთხელ დანახი მაგ ეგეთი ეთერი არ ვიგონებ, ბიზნეს კურიერი თუ რაღაც ეგეთი გადაცემა იყო, აგარი გიჩაიშის მიყავდა, სადაც სასულიერო პირი ერთვებოდა და ფერმერი ერთვებოდა და ეს ფერმერი და რაღაც ფერმერი რაღაც წყობოდა, რომ ორივე მოკეთ ორივე ყველას აკეთებდა და სასულიერო პირი ატკიცედა, ჩვენ უფრო მაგრები ვართო თქვენზე, ვიდრე ჩვენ მონასტერში ყველას აკეთებთო, ჩვენ უყიდითო, აღარ მახსოვს სადაც ხუთლარა ნახევრათოთ რაღაცა და თქვენ რო აკეთებთო, თქვენ ექვსარა ატკიდითო, ჩვენ უფრო მაგრები ვართო და ვიდრე ესენი გადასახადებს არ იხდიან ფეხებზე კიდია, საგადასახადოთ არ აწუხებთ არაფერი და კიდე იმ საწყალ გაჭირებულ ფერმერს, რომელსაც ყველი ამოყავდა, იმას ეჯიბრებოდა, ჩვენო მაგრები ვართო, თქვენო ბანძები ხართო. ხო და კი, გასაუქმებელია ყველანაირი პრივილეგიები ჩასახსნელია, ყველანაირი პრივილეგიები. უცნაური კითხვა, მაგრამ მაინც თუ არის შესაძლებელი შემდეგი რამ: დარეგისტრირდეს პირობითად კომპანია, სააქციო საზოგადოება გირჩი, რომელიც გამოუშვებს ობლიგაციებს, ამორჩეული შეიძენს ამ ობლიგაციებს იმ პირობით, რომ დაუშვათ გარკვეული პერიოდის შემდეგ მიიღებს 50% სარგებელს პირობითად, შემდეგ ამ სააქციო საზოგადოებამ რომ მიეცეს სესხი პარტია გირჩს, რომ დაფინანსდეს გირჩის წინასაარჩევნო კამპანია და იმ ბარიერს თუ გადალახავს გირჩი, რომ სახელმწიფოსგან პარტიული დაფინანსება მიიღოს, დაუბრუნოს სს გირჩს და თავის მხრივ სს გირჩმა შეასრულოს თავისი ვალდებულები ამორჩეულთან. ანუ რამდენი შესაძლებელია მსგავსი სქემა რომელიმე კანონმდებლობასთან მოდის თორა ამდენად შეიძლება ითქვა თორა ამორჩევლის მოსყიდა და რამემს გავსად. ამორჩევლის მოსყიდა მეგონი ეს არ ჩაითვლება. იდეაში ტექნიკურად შესაძლებელი იყოს, მაგრამ ძალიან რთული და ჩახლართული სქემა. ანუ იდეაში პარტიებს აქვთ უფლება, რომ ჩვენ რო პარტიის დაფინანსების ამღები ხალხი ვიყოთ, ჩვენ ხო არ ვიღებთ ბიუჯეტიდან დაფინანსებას, მაგრამ ამის ამღები ხალხი რო ვიყოთ, ჩვენ შეგვიძლია წავიდეთ ახლა ბანკში, ავიღოთ სესხი და ბანკი ამ სესხს მოგცემს, იმიტომ ბანკი შეხედავს რაღაცა ბოლო პერიოდში ჩატარებულ სოციალურ კვლევებს, სადაც ნახავს, რომ გირჩი ბარიერებს გადამლახავია და პარლამენტში შემსვლელია და დაახლოებით ამდე ხმას აიღებს და ამდე ხმაზე კანონით გათვალისწინებული ამდენი შემოსავალი და შესაბამისად დაითვლის, რამდენი სესხის მოცემა შეუძლია ჩვენთვის, რომ შემდეგ ჩვენ რამდენად შევძლებთ ამ სესხის მომსახურებას და მათ შორის დაითვლის იმასაც კი დაითვლიან, ამ სესხს რო ავიღებ და ამ ფულს რო გამოვიყენებ, შეიძლება თუ არა კიდე რეიტინგი უფრო მეტი ავხარჩო და უფრო მეტი ხმა ავიღო და ამ რისკებს ბანკზე კარგად არავინ არ დაიცვის და შესაბამისად ჩვენ შეგვიძლია რა ვიცი ხიავიღოთ ყველანაირი ესეთი რაღაც ჩახლართული სქემების გარდა. მაგრამ პრობლემა ისაა, რომ ჩვენ იმ ფულს არ ვიღებთ და შესაბამისად ეგეთ კომბინაციას ვერ ჩავატარებთ.
რათა ჯიშკარინი საბჭოთა სისტემის ჩამოშლა, დანგრევა არჩევნების გზის შესაძლებელია. რა ვიცი, სხვა გზა, უკეთესი გზა რო ვიცოდეთ, უკეთესი გზა რო ვიცოდეთ, მიმართავდეთ. ანუ ძალადობის ჩვენ აღჯერა, სამამისად რაღაცა თავისუფალ საზოგადოებაში სამწუხაროდ რაღაცა დემოკრატიულ პროცესზე უკეთესი პროცესი არ მოუფიქრებიათ იმისათვის, რომ თავრობები ცვალო და შესაბამისად პოლიტიკური ცვლილებები განახორციელო, ანუ სისტემა შეცვალო და ჩვენც რავი მაგზას ვადგავართ, მიუხედავად იმისა, რომ ამ სისტემის შიგნითაც ვიბძვით და სისტემის წესებს ვიყენებთ იმისათვის, რომ სისტემა დავშალოთ და სისტემის გარედანაც ვიბძვით, რომ რაღაცნაირად ეს სისტემა მოვანჯღდიოთ. საბოლოო ჯამში მაინც გონია, რომ აქ ამაზე დადის ყველაფერი, ანუ არჩევნების გზა არ არის ერთადერთი გზა, თავარი გზა არის ადამიანების ტვინებში წარმოადგენების შეცვლა. და მე უკვე არჩევნების გზით შეიძლება რაღაცეები. ჩვენი მოსვლის შემთხვევაში საქართველოს თითოეულ ადამიანს გავიცნობთ თაში, ბაღში, ტყეში, ზღვაში, ყველგან. ჩვენი მოსვლის შემთხვევაში, რა თქმა უნდა, პირადად გაცნობას გულისხმობ, რა თქმა უნდა. თითოეულ ადამიანს როგორ უნდა გავიცნოთ? ან ტექნიკურად შეუძლებელი ამბავი მგონია. რა, ეგ რატო უნდა მქონდეს მიზნად, არ ვიცი, მაგრამ ქვეყანაში ხაცხოვრობს 3.7 მილიონი ადამიანი. 3.7 მილიონი ადამიანი როგორ უნდა გავიცნო, რა თმინდა რომ გავიცნო პირადად, ანიმად რა თუნდა რომ გამისნო პირადად. ეგ რა მოცანა არ მესმის, მაგრამ თქვენ თუ კონკრეტულად აჩიკო ბერიძე არის გაცნობა თუ გინდათ, მაგის პრობლემა არ არის. ოფისში შეგიძლიათ მოხვიდეთ, ან აქ, ან დიდუბეში ოფისში, ან მიწეროთ გირჩი სპეის, ან რავი და რავი მოხვალ და გავიცნო, არანაირი პრობლემა არ არის, მაგრამ ყველა რატო უნდა გავიცნო, არ ვიცი. რა ეშველება ბანკებს სამომავლოდ? მაგალითად, ტიბისში გადახდილი 1300 ლარიდან 300 მიდის ძირის დასაფარად, 1000 მიდის პროცენტში. ეს უნამუსობა შეიძლება რომ შეიცვალოს, განა 300 ლარიდან პროცენტში წავიდეს და 1000 ძირში. მაინც ხომ მოგება მათთვის კონკურენტი ბანკის შემოსვლის გარდა სახელმწიფო შეიძლება რომ დაარეგულოს ეს სახჭობელა რამით? ბანკის საქმეში ნუჩაერება, მაგრამ რამე კანონი შემოიღო სესხების პროცენტის ამბავში. მან პრობლემა ის კი არის, რომ სესხების პროცენტი, ანუ კანონს ვერ შემოიღებ, მაგრამ ეგ არის, რასაც ახლა ლეიბორისტები აწვევიან და კიდე ცალკე ვაშაძე რაღაცებს ლაპარაკობს, ხომ პატარა ვაშაძეს გულისხმობ, რომ კაცი მაგრამ ვერ გაიგებს საბოლოო ჯამში რა უნდა, მაგრამ ის რომ რაღაცა სახელმწიფო განსაზღვროს პროცენტი რამდენი იქნება, ეგ ნონსენსია და დაანგრევს ეკონომიკას. სინამდვილეში ფულის ფასი კეპა იქიდან გამომდინარე, რამდენი არის ფულის მიწოდება, ანუ რამდენი არის ქვეყანაში ადამიანი, რომელიც აკეთებს დანაზოგს, ანუ რამდენი არის ადამიანი, რომელსაც დღეს აქვს ფული და არ ჭირდება დღეს ამ ფულის დახარჯვა და შეუძლია რომ მიიტანოს ბანკში და რაღაც პროცენტში ასესხოს ფინანსურ ინსტიტუტს და მეორე მხრივ რამდენი არის მოთხოვნა ამ ფულზე, ანუ რამდენი ადამიანი არის დღეს ქვეყანაში, რომელსაც დღეს ჭირდება ფული და არ აქვს და აკითხავს ფინანსურ ინსტიტუტს, რომ იქიდან წაიღოს ფული წესხად. ხო, აი ამითი დგება ნორმალურ ბაზარზე ფულის ფასი და პროცენტსაც თქვენ ეძახით ეგ. ანუ თუ მაღალი არის ფულზე მოთხოვნა და ცოტა ადამიანი ზოგავს და ბევრს უნდა დღეს ესხის აღება, მაშინ პროცენტი იქნება მაღალი და თუ ბევრი ადამიანი ზოგავს და ინახავს, ანუ დიდარი ქვეყანა ვარ და ცოტა არის ესხებელი, მაგ შემთხვევაში ფულის ფასი იქნება დაბალი. მაგრამ ეს ხდება ნორმალურ მდგომარეობაში. ჩვენ ნორმალურ მდგომარეობაში არ აღვართ და ნახოთ ჩვენ ბევრი განვითარებული ქვეყანაც ფინანსური სისტემა არის მოწყობილი ისე, რომ ცენტრალური ბანკი გვაქვს, ეგრეთ წოდებული ეროვნული ბანკი, რომელიც არის ამ ბანკების ბანკი, ეგრეთ წერია კანონში, ბანკთა ბანკი ქვია, რომელიც ამ ბანკებს აზღვევს და ბანკებს თუ ფულის პრობლემა იქნება, და მას შეუძლია რავი უსასრულოდ ბეჭდოს და მიაწოდოს ბანკებს ფული. ხო და ამიტომ ამ პროცენტთან დაკავშირებით საღი სიტუაცია არ აქვს, თავისუფალი ბაზარი არ აქვს. ხო და მათ შორის პროცენტი ფულის ფასი, რომელსაც თქვენ საუბრობთ, რომელსაც ფიქრობთ, რომ მაღალია და ბანკებს ბევრი მიაქვს, ეს ამაში მათ შორის არის გათვალისწინებული ბევრი სხვადასხვა ტიპის რისკები. ანუ რაღაცა 100 კაცი თუ წაიღებს, იქიდან რამდენი დააბრუნებს, ხო? ვიღაცები არ დააბრუნებენ და შემდგომ ამისად რაღაცა პროცენტი უნდა აწიო. ფინიშინი არის გათვალისწინებული, რავი, მონეტარული რისკები, ეროვნული ბანკი რეებს გააკეთებს, რას გააკეთებს, კაცმა არ იცის, რას უზამს ლარს, ესე იზამს, ისე იზამს, არის გასათვალისწინებელი ეკონომიკური რისკები და ქვეყანაში ხელისუფლებას, რომელიც ყოველ მეორე დღეს სრულსიგიჟეებს აკეთებენ, ხო? ეს ყველა რისკები არის შეგინ ჩადებული და ამიტომაც არის ის პროცენტი და პროცენტიც არის. საბოლოო ჯამში თუ ჩვენ პროცენტი დაბალი იყოს ფულზე, ანუ ფულის ფასი გაიაფთეს, მაგას ასევე სჭირდება სწრაფი ეკონომიკური განვითარება, სჭირდება რომ ეროვნული ბანკი საერთოდ არ არსებობდეს და მონეტარული დამატებითი რისკები არ არსებობდეს ქვეყანაში, ასე ეროვნული ბანკის არსებობა აჩენს და ეკონომიკა თუ სწრაფად განვითარდება და აქ შემოვა ბევრი ფული და ბევრი კაპიტალი, როგორც კი ჩვენ გამდიდებით, გამდიდებული ბევრი ადამიანი დაიწყებს უფრო დანაზოგების კეთებას, ანუ ფულის მიწოდება გაიზრდება და შემდეგაც პროცენტით ჩამოვა ქვეყნებს. ამიტომ არის რომ განვითარებად ქვეყნებში, როგორც ჩვენ ვართ, ფულის ფასი ყოველთვის უფრო მაღალია ვიდრე განვითარებულ ქვეყნებში, სადაც დიდარი ხალხი ცხოვრობს და შეუძლია დანაზოგის კეთება. ამ ქვეყნებში
თემაში თანაზგუც ძალიან ცოტა აკეთებს, იმიტომ რომ თვითონ თორე ცხოვრობს ხალხი. რთული თემა, ძალიან სწრაფად გავიარე, მაგრამ არ ვიცი რამდენად გასაგებია. ორს უპასუხებ კიდე და დავამთავრებ და მე გადავიდე Zoom-იერზე და პრინციპში ძალიან ცოტა დრო დაგვრჩა, წუთში კი მოურჩეთ. შესაძლებელია თუ არა კონკორდატის საწინააღმდეგო საკონსტიტუციო სასამართლოს არჩევნების შეტანა. არა, ჩემს შეუძლებელია, იმიტომ რომ კონსტიტუციაში არის, ანუ კონკორდატი გამომდინარეობს საკონსტიტუციო ჩანაწერიდან, სადაც წერია, რომ საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიას აქვს რაღაცა განსაკუთრებული ისტორიული როლი ქვეყნის ისტორიაში და რაღაცა და მოკლედ ამ ჩანაწერზე არის მე აპელირება, რის გამოც დაიდო ეს საკონსტიტუციო შეთანხმება. კონკორდატს პირობითაც ეძახით ხოლმე, თორე საკონსტიტუციო შეთანხმება ქვია ამას. ამიტომ საკონსტიტუციო სასამართლოში წასვით, ამას ვერაფერს ვერ უზამ, იმიტომ პირდაპირ გეტყვი, რომ კონსტიტუციიდან გამომდინარეობსო. ეგეთი კონსტიტუცია გვაქვს. სამწუხაროდ. თონიკა კომლაძე, ოპოზიციის შეთანხმება რო გაშალო, ვინ მოაწერა, ვინ არ მოაწერა, რატო არ მოაწერა, რაზე მოაწერა და რას აკეთებ მსხვები ანაპირებენ რომ ხალხმა გაიგოს ამ შეთანხმებაზე და всё ამით ვამთავრებ და დანარჩენ კითხვებს ისე უპასუხებ. ანუ შეთანხმება ეხლა არსებობს ერთი, ეს არის სასამართლოს შეთანხმება, უბრალოდ დაგუბლოთ ოპოზიციის შეთანხმება სასამართლოზე, ინტერნეტში ნახავთ, მე მართლა არ ვიცი ზეპირად, მაშინ ბევრმა პარტიებმა მოაწერეს, პარტიებმა, ნახევრად პარტიებმა, ვითომ პარტიებმა, ერთკაციანმა პარტიებმა, რავი, ვისაც ყველა ბევრმა მოაწერა მოკლედ რა მაშინ და იქ შევა ნახოთ რუსთავის ვინ შეთანხმა სასამართლოს რეფორმის ხედვაზე. ხო არასაც მოვაწერთ ხელს, ეხა ამ წუთში ეთერში რო ვიყავი, რამდენიმე ჩატში მომდიოდა მესიჯები მათ შორის მაგ საკითხზე, რომელსაძე ზუსტად სად ვდგებით, რაღაცა დროშები ვის მოაქვს, მაგიდა ვის მოაქვს, რაღაც ეგეთ ლოჯისტიკური ამბებზე და მათ შორის ეხლა ამ წუთში ცირკულა კიდე ვინ აწერს და ვინ არ აწერს, რაც ვიცით რომ ხვალ მომწერები იქნებიან ევროპული საქართველო აწერს, ნაციონალური მოძრაობა აწერს, ჩვენ ვაწერთ, გიორგი ვაშაძე აწერს, ბურჯანაძე სპარტ ბურჯანაძე აწერს, კიდე არ ვიცი, შეიძლება კიდე არის ვიღაცები და არ გამომჩეს, არ მინდა გამომჩეს ვინმე, მაგრამ კიდე შეიძლება ვიღაცები შემოუერთდნენ რა. მათ შორის ხვალ შეიძლება ცერემონიაზე ვიღაცები არ იყვნენ, მაგრამ საჯაროდ თუ დავდეთ რომ ამას მოვაწერეთ ხელიო, ვიღაცემა კიდე მოაწერონ. ხვალინდელი ნაწილი ეხება, თქვი და კიდე გავემორებ, ეს არის შინაგან საქმეთა სამინისტრო, პროკურატურა და სუსი. ამის გარდა რაც შეიძლება ეკონომიკა და განათლება, ჯერ არ ვიცი როდის იქნება, მაგრამ მალე იქნება, იმიტომ რომ შეთანხმებული გვაქვს რაღაცეები და ბევრი იქ არის იქნება, მაგრამ ნუ რაღაცები არის ასე მნიშვნელოვანზე რაღაცა შეთანხდით. ამიტომ სასამართლოზე თუ გაინტერესებთ ვინ არის, რომელი პარტია მოაწერეს, დაგუგულა შეიძლება ზეპირად არ მახსოვს, ხვალ ვინ მოაწეს, ხვალ გამოშთება და მე ვინ შემოერთება, კიდე ცალკე ესეც გამოშთება თუ ვინ შემოერთება და ეკონომიკა განათლებაზე მე ვნახავთ როცა მაგის ხელმოწერის ცერემონია იქნება. კაი, всё, დავამთავრე დღეს და Zoom-იერიდან რამდენიმე კითხვა რო ავიღო და ლობიანი გამიცივდა. ვერ ჭამ ეთერში. ჰო. დავაი. კაი, მაშინ ანუ მოწერილიაო კითხვებიო, თვითონ გააჩნია პარლამენტში რა კონფიგურაცია იქნება? გოგასილა გავაკითხოს რა იქნება პირველი ნაბიჯი პარლამენტში მოხდის შემთხვევაში. მაგის ეხა წინასწარ განჭვეტა შეუძლებელია. ან მე შეიძლება ძალიან მინდოდეს რაღაცა საკითხის გატანა და შემიძლია თქვა ეხა რომ აი მე თუ შევალ ეხა პარლამენტში პირველი რასაც ვიზამ არის ის რომ რაღაცა კანონპროექტის პაკეტს მოამზადებ, რომ სავალდებულო სამხედრო სამსახური გაუქმდეს. პირობითად ვიზახე რომ ბევრი მილიონი თემა შემიძლია ეგეთი ავიღო, მაგრამ მაგას შინაარსი არ ექნება, თუ არავინ არის ის პარლამენტში რა კონფიგურაცია იქნება. ვინ მოიგებს, ოპოზიცია მოიგებს თუ მთავრობა? ოპოზიცია თუ მოიგებს ოპოზიციაში შეგინდა რა კონფიგურაცია იქნება, მაგას ექნება მნიშვნელობა. ანუ პირველი ნაბიჯი სავარაუდოდ პირველი ნაბიჯები დაკავშირებული იქნება უფრო არა შინაარსობრივი თემების გატანასთან, არამედ პოლიტიკური გადაწყვეტილების მიღებასთან, ისეთ საკითხებზე როგორიც არის რაღაცა კოალიცია როგორ იქნება, მთავრობა როგორ კომპლექტდება და ეგეთი რაღაცები, რასაც სადაც გადაწყვეტილების მიღების პროცესში ჩალია ჩვენთვის მნიშვნელოვანი იქნება ჩვენი თემების გატანა. ანუ ჩვენ თუ რამეზე ვივაჭრებთ, ვივაჭრებთ იმაზე, რომ ჩვენი თემები რაღაცნაირად გავიტანოთ და ამით შევალთ ამ დისკუსიაში, მაგრამ პირველი ნაბიჯები სავარაუდოდ ეგეთი ტიპის იქნება და არა რაღაცა კანონპროექტის მომზადება და გატანა. კაი, შემდეგი კითხვა. სახელმწიფოში სამართლობის აღდგენას როგორ მოახერხებთ? ვინ გიგა კითხულობს? სამართლობის აღდგენა ისეთი რაღაცა ამორფული რაღაცა ცნება არის. რა მაგ სამართლობის აღდგენაზე არის ლაპარაკი მოყოლებული დამოუკიდებლობის მიღებიდან და რომ დაიწყო დამოუკიდებლობა რომ მივიღეთ, მაშინაც სამართლობის აღდგენაზე იყო საუბარი, რომელიც ბოლშევიკებმა შელახეს, მერე პირველი პრეზიდენტი გადავაგდეთ და მერე სამართლობის აღდგენაზე იყო ლაპარაკი, რომ ის იყო რაღაცა
ლეგიტიმური ხელისუფლება და შევარდნაძის ხელისუფლება არ იყო ლეგიტიმური. მერე, როდესაც ვარდების რევოლუცია მოხდა, ის ხალხი, შევარდნაძის დროინდელი ხალხი ლაპარაკობდა, რომ უსამართლოდ მოხდა ეს რაღაცა, ეს რევოლუცია და სამართლიანობის აღდგენაზე იყო ლაპარაკი და ეხლა 2012 ხელისუფლება შეიცვალა, ისე მაგამბავი გამბავი იყო, რომ ძალიან ბევრი ადამიანის უფლებები შეილახა ნაციონალური მოძრაობის მართლობის დროს და ხალხი როდებოდა რაღაცა სამართლობის აღდგენას. ანუ ესე დეფინირებული არ არის და გასაგები არ არის ზუსტად კონკრეტულად რაზე არის საუბარი. მე რა შემიძლია გითხრათ არის ისო ხო, ზოგადად ამ ქვეყანაში სამართლიანობა არც არასოდეს არ არსებობდა, ან არ არსებობდა არც საბჭოთა კავშირის დროს და არც იქიდან მოყოლებული, ამიტომ რამეს აღდგენაზე საუბარის შინაარსი არ აქვს, ჩუ რამეზე შეიძლება იყოს საუბარი, არის ის რომ პირიქით რაღაცა შევქმნათ თუ დავამკვიდროთ სამართლიანობა ამ ქვეყანაში და მაგისი მთავარი ნაწილი არის ამ მართლმსაჯულების სისტემის რეფორმა, სადაც სასამართლო პროკურატურა შინაგან საქმეთა სამინისტროს და სუსული და მაგაზე გვაქვს ზუსტად ლაპარაკი და ეგრე შეიძლება დაამკვიდრო ქვეყანაში სამართლიანობა, რომელიც არასოდეს არ გქონია. ირაკლი ვინ? ირაკლი გოგიბერიძე კითხულობს, რატომ არის არასწორი იპოთეკის სუბსიდირება. ანუ იგულისხმება, რომ ადამიანებს აქვს სესხი აღებული, იპოთეკური სესხი აღებული და სახელმწიფო უსუბსიდირებს პროცენტის რაღაცა ნაწილს, ან რა ვიცი, უფარავს ამ სესხს თუ არ ვიცი კონკრეტულად რაზე, ანუ სადამდე შეიძლება წახვიდე. რატო არის არასწორი, რა მაგ ეგ ძალიან მარტივი ასახსნელია. ანუ და ქვეყანაში ყავს ადამიანების ძალიან დიდი ნაწილი, რომელიც ისეთი გაჭირვებულია, რომ არანაირ, ანუ გაჭირვებულია იმ მათ შორის ეს გაჭირვება იმაშიც არის გამოხატული, რომ არანაირი საკუთრება და ქონება არ გააჩნია, რომელიც შეიძლება წაიღოს ფინანსური ინსტიტუციაში, ანუ ბანკში და როგორც გარანტია ჩადოს და იპოთეკი დატვირთოს და სესხი აიღოს. ანუ ესეთი გაჭირვებული ხალხი არის ამ ქვეყანაში ძალიან დიდი რაოდენობა. ანუ არსებობს რაღაცა რაოდენობა იმათა შედარებით ცოტა, რომლებსაც იმის შესაძლებლობა მაინც აქვს, რომ მივიდეს ბანკში, რაღაცა ქონება გააჩნია, რომელსაც იპოთეკი ტვირთავს და იღებს სესხს და იწყებს, რა ვიცი, ბიზნესის კეთებას ან სახსარემონტებს, ანუ რაღაცა შვება. ამ დროს დგება ცუდი სიტუაცია, პირობითად, რა ვიცი, კრიზისი ან კრიზისის მაგვარი რაღაცა და ამ ხალხს, რომელსაც სესხები აქვს დაღებული, უჭირთ ამ სესხის მომსახურება. და ამ დროს იპოთეკის სუბსიდირების შინაარსი რა არის? ამ დროს მოდის სახელმწიფო და აქეთ რო ძალიან ბევრი არიან და ძალიან რო უჭირდა სესხის აღების ერთი ადგილიც რო არა აქვს, იმიტომ რომ ქონებაც კი არ გააჩნია და შემოსავალიც კი არ გააჩნია. იმათ ახთევინებს გადასახადებს და მე ეს გადასახადები მიაქვს და იმას, ვისაც ეხა კი გაუჭირდა კრიზისის გამო, მაგრამ მინიმუმ იმის თავი მაინც ჰქონდა, რომ უძრავი ქონება ქონოდა და შემოსავალი ქონოდა, რომ დაემტკიცებინა, რომ ღირდა ბანკს, უღირდა გაერისკა და ამის სესხი მიეცა, ამას მაინც ახერხებს და ამ ხალხს უსუბსიდირებს სესხს. ანუ რა ვიცი, სიგიჟეა. ანუ ესენი ამათ იმის თავი მაინც აქვს, რომ სესხი აქვს აღებული, რაღაცა ქონება აქვს და რაღაც შემოსავალი აქვს და ბანკს უმტკიცებენ, რომ გადამხდელი ვარო. მაგას მაინც ახერხებენ, რომ ბანკს უმტკიცებენ, გადამხდელი ვარო და სესხს იღებენ და ამათ უნდა გადაუხადოს სესხი. ამათმა ვის ბეურმა, ვისაც ამის თავიც არ აქვს, ხო? რა ვიცი, ამაზე მარტივად როგორ უნდა ახსნა, მე ეგ არ ვიცი. ანუ ამორალურია და არაეფექტურია და უსამართლოა. So, მოურჩით, კაი, დავასრულეთ დღეს, გასაქცევი ვარ, თან ლობიანი მელოდება, რომელიც უკვე გამიცივდა. ბევრი ვისაუბრე, მადლობა იმ ხალხს, ვინც კითხები დამისვით. დღეს რაღაც მაინც და მაინც ესეთი ინტერაქცია არ ქონია, ანუ ხმით ჩართვები არ ყოფილა, მაგრამ არაუშავს, ხო, გადაეჭია ხალხი, შენ აღვადგინოთ, აღვადგინამ გადაცემას ზუმერს, მინიმუმ კვირაში ერთხელ მაინც გავაკეთებ, მათ შორის თელიან წინა საათში პერიოდში მინდა კვირაში ერთხელ მაინც რაღაცა ჩართვები მქონდეს და მათ შორის რაღაცები, ბავი, მოგიყვეთ, რას გავაკეთებ. კაი, წავედი, всё, დღეს დავასრულეთ, კარგად იყავით, მადლობა. დროებით.